Rodis Kardaitsola, 21 წლის პატიმარი და რატომ გადაასვენეს ის ქსნიდან გლდანის ციხეში ეს კითხვები ისევ უპასუხოდ რჩება უფლებადამცველებისთვის დილიდან ნანა კაკაბაძე და გელა ნიკოლაიშვილის საპატიმროს ადმინისტრაციას მიხელ ბაზაზიანის ჯანმრთელობისა და გარდაცვალების საბუთებს თხოვდნენ. Იმ მოტივით რომ მსჯავრდებულის გვარი ბაზაში არასწორად იყო ჩაწერილი უფლებადამცველებმა ჯანმრთელობის ცნობა დაგვიანებით მიიღეს. Გარდაცვალების ცნობის მისაღებად კი ადმინისტრაციამ ბაზაზიანის ოჯახის სამოქალაქო რეესტრში გაგზავნა. Ოფიციალური ცნობით პატიმარი მიხელ ბაზაზიანი გულის ხოძარხთა დაავადება მსხვერპლა, თუმცა საშალო ხსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ამ ინფორმაციის არჩერა ბაზაზიანის ოჯახს. Პატიმრის სახლობლები ფიქრობენ, რომ მსჯავრდებული მოკლულია. Ამ ვერსიას ისინი იმ არგუმენტითაც ამყარებენ, რომ ცხედარს ექსპერტიზა მათ გარეშე ჩაუტარეს. Roi cei mai bai mitoro guarși coșetstoma bazaziani smagura cei cu guari conda od asociului organzuale bău, dar mitoro identificare băs vaktento, mașin tu es identificare vakte bău, dar ugur mohtab ati miris kakuita, ati marze dascunis gatsema, im guari tra guari tats aris gatsemuli dascuna, dar ase șemne kashkara ariro, ertism hriv, sajil axurle bistat se buleba, congratul dat se buleba. Tavs aridebs im masalebis gadmocemas, romelis chven movithovet.